მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით უკვე მომდევნო ვიდეოთი. დღეს გადავიღებთ Brawl Stars-ის ვიდეოს მომდევნო ცლივს. ბოლოს ვიდეო დავდე ერთი თვის წინ თუ ორი? მგონი ერთი. ხო, ერთი თვის წინ დავდე რა ვიდეო Brawl Stars-ის. ვისაც კოლაბი, ვისაც არ გინახიათ, უყურეთ, ძალიან ისეთი ვიდეოა, სასაცილო ვიდეოა. ხო და მაგიტომ კარგით, მეგობრებო, დღეს ჩვენ ავიყვანთ ფენგს 500 თასზე. ძლივს ფენგ, მოიცა ერთ წამს, რას ვიღე? აუ. კაი, ამის ვერ ვნახო. მოკლედ, ძლივს ფენგი ავიღე, გავხსენი. და ეგრევე დავიწყე აქვაჩო. გუშინ ავიღე და უკვე 400 თასზე ავიყვანე. და იმედია ხვალ უკვე 1000-ზეც ავიყვან. ხო, და 6 პრესტიჟი. ვაიმე გაჯეტი რა ცუდად. ე, ყმაყურა. ცოტა ისე ვარ რა. გაცილებული სალით. ეხა ვიყავი გარეთ გასული და რაღაცნაირად ვარ და ხო რა. გადააგდე რა. აა რანდომს. არა, არა, დებილო! სად გადახტა შენი ორი ქვეყნელი? მოდი აქ. არა, ბიჭო, ნახე, ნახე, რეებს აკეთებენ ტიპები რა. იმენა გაგიგიჟებენ. კაი, მიდი, მოდი აქეთ. აუ, სახი გავაძრო იმან იქ. და მეც გამაძრო, მეც მიმაყოლა. მაგრამ ჩვენიანი Price, Rice, კიბიდი Van Dijks. გაჯეტი არა, აუ, კაი იყო. ეს კაი იყო. მოდი ამას გავუკეთოთ, დებილობა არ ქანას იმედია. იმედი არ იზავს. არა. აუ, ჩემი გაიყავა. ნახე, ნახე პროსტა. ნახე რა. დებილები. კაი. ბევრი წუწუნის გარეშე. აიმე! არა, რა შეცდომა დავუშვი? რა იმენა. რა უნდა მეჩვენებინა ეხლა? ეხლა. აქ შე შევა. ეს რა დებილობა სკინია? მეთქი ასეც გვაჩუქებენ ხო? 750,000. ვა, აქ რა გაიპინებია? და მერე sneaker artist. ოქტოფენგი მყავს ჯერ. ჯერ. იმედია დავაგდებ ფენგის გლიჩ ფენგი თუ რაღაცა რო არის. ამოტრიალებული როა. ეგ ზარმავერი სკინია სხვათა შორის. ჰუ. ე ასე არა ფენგი. მაგარი ბრაულერია ძალიან. ოპ, აქ მივარდეთ ამას. სუპერია გიჟი პროსტა. ვაიმე როგორ აი ეგ არის, ეგ არის. მეც ხო გაუტანე. იმედია ამ ვიდეოში ლეჯენდ, მაგრამ ლეჯენდას ვერ გავხდით თუ სოლო შოუდაუნი არ ვითამაშე. მეც მაგარი ყმაყურა ვარ. კაი აქ პასი გავუკეთოთ ემზი. აუ, რა ტვინი შეჭამე შენ იმენა. აუ, გაჭედა ეხლა აქ. გაჭედა. ოპა! ბოდიშით მეგობრებო, ახველებს და აუ, რა გავაკეთე, ავტო იმით რატო ქენი? აი მე რა ვაცილე. ბიჭო, რეებს ვაკეთებ. კაი, წამო. წავიდეთ. დიზლაიკი და გავიტანოთ. ვაიმე, ცოტა ვაცილე რა დებილი ვარ. აუ, ეხლა ვაფშე. კაი, ესე იყოს.. ეხლა მაინც გაიტანეთ მე. ია. 10 ჯერ დაიყო რა ვიქცევი. 500 შესრულდა. მე რამდენზე ვარ? 48-ზე გადავდივარ თუ 57-ზე? მერვეზე გადავდივარ 50. ორ ხო არ დავჯიმო. და ლეჯენდარამდე, მაგრამ არა. კაი, ცენზურა არ დავრაღვიო. გენაცვალე. აი ეს არის. უნდა მოვკლა 6 კაცი და ავიღებ 59 აირს და 20 ლეჯენდარი მერე, მაგრამ ლეჯენდარიდან არ მგონია რამე კაიო დავაგდო. ჩემი ისეთი ბედი მაქვს. მოდი, აი ესე გავხსნათ. ნუბო. კეი! აუ ეს ბროულერი არ მივასება იმენა. მიზიზღება. ნახე. აი რა იცის რო ეხა აქა ვარ? მაგის ტყვიებმა. მოდი აქ შენ. აუ კაი რა ყმაყურა ვიღაცა არის ესა. კაი აღარ მინდა, სულ თქვენი იყოს, თქვენი. ან რა იყო ძმა? ბოდიში! რა იყო ჩემი? კაი. კაი, ნერვებს მოავიშლი. ამათი დიდ კაი. რა როგორ შეირა, რა როგორ შეირა. კაი იყოს ესე. კაროჩე, კაროჩე. FC მოვა ეს ჯერი ნახვები აქ ხოლმე ძმა ბლომად. ბიჭო. ყმაყურებს? ვაიმე რა გავაკეთე? კაი. თუმ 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 თუმ. აი ეგრე power fair. პასი? რამდენი ათასზე ვიყავი წინა ვიდეოში? მგონი 29, 30000-ზეც არ ვიყავი მგონი მაგ დროს. და უკვე 31000. ერთ თვეში, ნუ 2000 თასი ცოტაა. ამ თასის სისტემა და ეხლა მოვიგეთ. მოვიგეთ ძლივს. თხა ეხლა ავდივარ 400-ზე. უკვე? და მერე 32000 და 33000. აი ღადო. აუჩ. მოკლედ ორ დღეში ტოტსებიც გამოდის, ტოტსებზეც გადავიღებ ვიდეოს, ტოტი რო გამოვა, ტოტსი. მაგაზეც გადავიღებ და ეგ ვაფშე მაგარი ვიდეო იქნება, გავარდება მაინც მგონი. მგონი, არ ვიცი. თუ გავარდება იქ ეს ვაფშე. აჰა, შუ შენი იყოს. კარგად შევტენეთ. კარგია. ეს ცუდია, ცუდია, ცუდია. კაი ძმა, გადამატარა კატანა, გადმოვატარა კატანა. ვაიმე! ესე კარგია, კარგია, კარგია. აი, ძაი ძღნერი ვარ იმენა რა. დამენძრა. ჩემი კიტ კიტ. კი და ესენი მაგარი დებილი ხალხია. აი ეგრე გამო აი ეგ კარგი ტრიუკი. კი მაგარი. უმაგრესი. ო ეს რა. აი თქო ვიდეო რა. იმენა ძმა. მოკლედ, ამით დასრულდება ვიდეო. თქვენ დაალაიქეთ არხი, გამოიწერეთ და ნახვამდის შევხვდებით უკვე FC Mobile-ის ვიდეოში.